ეს უცრა არის როლო. გადი მაშინ. ეს უცრა არის როლო. რადი? აი მაგარია. ნიკა, იყო შენ ხო ხარ კლასში, აქეთ მოიწიებ ერთ მანდ ვერ. წავიდა. არა. მოდი, გადი და შეიკარი, მერე შემოდი. გადი და შემოდი. რა? ბექა, გადი შენ არ თამაშობ. გადი ხაც მისლი. ვაიმე. მაინც აღარ ისვენა. ცოტა წინ რომ მოიწიეს თქვენ. ცოტა ერთი წუთი, გიო, მომისმინე შენ რომ მანდ გესროლო, ბურთი პირდაპირ გადავარდება უკან. ამიტომ შენ მანდ თუ იდგები არ გეს. მოიწი. არ გესვი გვერდზე თუ იდგები და მოხდა. იეს! აი შენი ჯარი აღარ არის. ყველა მეტი კაკერი. მანდ არ გესვრი, არა, იმიტომ რომ გადამიგდებ ბურთს იქეთ და. გიო, შენი იმედი წავიდეს. მოდი, შუაში. შუაში დაჭერ ორივე სად მიდიხარ? იქეთ მიდიხარ? სად? სად შუაში. 10 8. რა 10-8 მეორე? არა ხო. მოდი ეს რო გაიწრებ ან მე. დაჭერი ეს დაჭერი. გია, გია, მედი გია. რა მაგარი ბიჭია კაკერი. ერთ რაცა მაგარი, მაგრამ შუაში ვიდგები ბიჭო. ნინო! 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 წავიდა მშობლები. ნინა ნინო! ნინო, ნახე. ეს მაგარი ბიჭი ყოფილა კაცო. შალვო. შალვო. გია! აუ, ზუსტად აღდა. არა და ერთი ცალი დარჩა. სადამდე უნდა აითავი? წავიდა. ერთ, არ რამდენი? ათამდე. რვა, ცხრა. მოგიგეთ. შენი. ბურთი ჩემია ძმა. ჩემია ძმა. არავინ არ უკავია. კარგად დასუნი აბა. სული არასდროს არ მოპოვე. რა იცი შენ? მერე მე ვარ. არ უთხრა. რა არის? ხელით გასინჯე კარგად. ვაშ. ვიღაცამ უკან მე ვიყავი მეორე. ბავშვებო, მომისმინეთ, ვისაც თვალები არ აქვს დახუჭული, იმისთვის ძალიან მარტივია, რასაც ხედავთ ის რომ გამოიცნობს, მაგრამ ვისაც თვალები აქვს დახუჭული, იმისთვის არ რთული, ამიტომ ნუ კარნახობთ. შემოვიხმ საყვარელო. ამის შემდეგ. აუ. ვისაც გამოვიძახე. ვაშლი? მე მე ახლო ვიყავი. ელას მოგიწევთ ვაშებო. მე ვარ. წავიდა. ჩემი იქ რო აი. აი, მოდი ბიჭო! ან უწყუბობ! აბა ვაიმე ნახე ამას. თვალები დაგეწვა დედა? აი, მოდი ბიჭო! ან უწყუბობ! აბა ვაიმე ნახე ამას. თვალები დაგეწვა დედა? დახუჭე ისა თვალები. ერთი წუთი დახუჭე. აუ, ყველა აა, მიხალი. გამოვალ რა. ეხლა მერე ჩემი ჯერი. კაკო, მაგეთ მოდი წამლი და ასე ეს ბიჭუნა იქნება ბოლო, იმიტომ რომ უკან ნახავს ხალია. გისმენთ? ესე მიახარ კარგად, თორემ მერე ხედავ ეს. ერთი წუთი, ვაიმე რიგის მიხედვით იქ ვინ იდი და მეორე და მესამე ვერ გავიგე. კარგი, ერთი წუთი. აქ მე ვიყავი. შენ მე მე და მერე გავედი. მე აქ ვიყავი. მე ნახე რა წყალი. ხო, კაი, არა უხდარ. ხალი. კარგი, შემდეგ. ერთი წუთი დამემედე. მე ოღონდაც აი ესე არის. ოღონდაც არა. ანანასი. ბანანი. გარდამწვავს გრძელია. აუ რიგში დადაქით! ანანას. გამოვალ. გამოდი. აუ რიგში ჩადაქით! მოსწონს თვალები? დედა. ნინო, მოდი შენც გამომართვი. გამომართვი. აუ ეგ ვიცი. არ წუნაები. გაიჩეთე იქ გაგე. მეორე ხელიც მოკიდე და ისე. არა. როგორ? არა, მანდარინი არა. მანდარინის ბიძაშვილი. ბიძაშვილი. რა იყო საშინო რა? ეშინა. ჩემო ქოჩორი მოვაცა მე არ მკიდებდი ხა. რა მოხდა? სხვა შეძვრა ალბათ. ხო, შენ შეძვერი? მე შედი. ხო. ბელაქანი გაიწიე. მიდი ლელო! მიდი! მიდი იპოვე. რა გამახსოვდათ დღევანდელი დღისგან ყველაზე მეტად და რა მოგეწონა? მითხარი აბა? მე მომეწონა ეკლესიებში რო ვიყავით და ბევრი რამე რომ დავათვალიერეთ. აქაც რო ვიყავით და ბევრი რო ვითამაშეთ. ანუ ეგ დაგამახსოვრდება ყველაზე მეტად, რომ ბევრი ითამაშეთ და ეკლესიები ნახეთ. და მომავალში რა გინდა რომ გამოხვიდე, რომ გაიზრდე? მომავალში მე მინდა გამოვიდე მასწავლებელი. აჰა, გასაგებია. ეხა შენ კითხავ. აბა რა დაგამახსოვრდა დღეს ყველაზე მეტად? მე დამახსოვრდა რომ თამაში დამახსოვრდა საუზმე. ეკლესიები? და ეკლესიები. და რა გინდა შენ რომ გამოხვიდე? მე მინდა რომ გამოვიდე კალათბურთელი. აჰა, ძალიან კაი. ეხლა შენ კითხავ. მე ეკლესიები დამახსოვრდა ყველაზე მეტად ის თამაში მომეწონა რომ მშობლებს დედები უნდა მშობლებს ბავშვები უნდა და ბავშვებს დედები და კიდევ ის მომეწონა რომ პარაშუტის ქვეშ უნდა შემძვრალიყავი და კოსმოსში გაფრენილიყავი. აჰა, და მომავალში რა გინდა რომ გამოხვიდე? მომავალში მინდა გამოვიდე ბალერინა. აჰა, ძალიან კაი. ეხლა ამ გოგოს ვკითხოთ. შენ რა მოგეწონა ყველაზე მეტად? მე ყველაზე ძალიან მომეწონა ჩვენ რომ ეკლესიაში დავდიოდით და თამაშები ვთამაშობდით. მე მინდა გამოვიდე მასწავლებელი. აჰა, ძალიან კაი. აბა შენ კითხოთ ეხლა, შენ რა მოგეწონა ყველაზე მეტად? მე მომეწონა ყველაზე მეტად ეკლესიები რომ მოვინახულეთ და ის თამაში მომეწონა რომ უნდა გვეხტუნავათ და მე მინდა რომ მომავალში გამოვიდე მეცნიერი. შენ რას გეტყვი? მე ყველაზე მეტად დამახსოვრდა რომ მოვდიოდით აქ რომ უნდა გაგვეშალა პიკნიკი რომ უნდა მოგვეწყო და ყველაზე მეტად დამახსოვრდა დედებს რომ უნდა გამოეწყო შვილები და შვილებს რომ უნდა გამოეწყოთ დედები და მე მინდა გამოვიდე მოცეკვავე. მე ყველაზე მეტად დამამახსოვრდა ეკლესიებში რომ დავდიოდი, მონასტერებში რომ შევედით, ვნახეთ და თამაში და დამამახსოვრდა მშობლებმა ბავშვები უნდა გამოეცნოთ. მე მომავალში მინდა გამოვიდე წარმატებული ფეხბურთელი. შენ? მე მომეწონა დღეს ეკლესიების დათვალიერება, ბავშვებთან ერთად თამაში და მომავალში მინდა რომ გამოვიდე მოცეკვავე. ეხლაც ვარ. ეხლაც ვარ. ეხლაც ვარ. მითხარი აბა, შენ რა მოგეწონა დღეს? მე მომეწონა დღეს მართალია გაგიკირძებათ, მაგრამ მომეწონა ის ქვა დინოზავრების დროს რო არსებობდა. ეგ ეკლესიის ეზოში რო იყო? ხო, ეკლესიის ეზოში რო იყო და თამაშებიდან მომეწონა აი პარაშუტი რო იყო, ისეთი რაღაცა კატათა თაგვი არა, მე კატათა აგვის მერე რო გვათამაშა და კოსმოსში რო ფრინდება. ხო, კოსმოსური რაკეტა და მე მინდა გამოვიდე ფიზიკოსი, ქიმიკოსი და გამომგონებელი. ჩამოთვალა. მინდა რჩა სხვა ხო არავინ დაგვრჩა? არა. ვინ არ იყო? გაბრიელი იყო? არ იყო. დედიკო ლუკა. აბა მითხარი, დღეს რა მოგეწონა? და თამაშები. კიდე რა, წადევი. და რა გინდა რომ გამოხვიდე მომავალში? ფეხბურთელობა გინდა ესე იგი შენი ოცნებაა. კოსმონავტი. მე ვიცი. ორივე, კოსმონავტი და ფეხბურთელი. აჰა, სასიამოვნოა. კაია. ძმა. მოიცა, ეწამს ხმა მაღლა მითხარი, თორე ხმა არ იქნება. მე მომეწონა თამაშები კიდე კოცონი დანთება და ბევრი რამე მომეწონა. ბევრი რამე მომეწონა. ანუ დაგამახსოვრდება დღევანდელი დღე, ხო? და მომავალში რა გინდა რომ გამოვიდე? მომავალში მინდა გამოვიდე მოცეკვავედ. ესე იგი მოცეკვავე ძალიან პოპულარულია თქვენში. ბევრს გინდათ რომ მოცეკვავე გამოხვიდე.